sărbutăm de-a frână. Mugesalmăbit, modit dres, vajas, arăciul lebriu poemase, aluda câte laurse, visau prot. Aluda câte laurse, romeliț, cahta apologeti, dațina morbedi, sasuka doibis camohuize bisa. Da, tavisi ahali novat oruli ideebit transformirda da mashi daibada sul sva adamiani. Sul sva ceshmarideba, sul sva arsi. Nazarmoebs, aracveule privat itzqebs vaja da dinamikashi sheuqavart თავისი ექსპრესიულობით, თავისი მიღვებით ჩვენს მოვლენებს, რაღაც მოლოდინი გვაქვს რა უნდა მოხდეს, მაცნე, მოიდა შატილსა, ქისტებმა მოქცესიანი, დაგვიწიოკეს მწყემსები, ავნია ავისნიანი, ალუდა ქეთე ლაური, კაცია დავლათიანი, საფიხნოს თავში დაჯდები სიტყვა მაუდის ქსიანი. Beorkists majra marjvena sada pranguli phiani tsudas radunda mteroba kargia mudam triani nakhet matsne mivida shatilshi rom kistebma daatsiokes khevsurebi da mati sakhonili gairekes tsaasxes moipares Aluda Kete Lauri, შემოჰყავს პოეტს ამ ფონზე და გვეუბნება რომ ის არის ადამიანი, რომელიც საფეხნოს თავში ზის, რომლის სიტყვას ყველა უჯერებს, რომლის ავტორიტეტი ყველასთვის არის მისაღები. Იგი არის პატივცემული პიროვნება, პატივსაცემი პიროვნება და მისთვის ყველას უკითხავს ჭკუა და ეკითხება და ბრძნულ დარიგებებს იღებს მისგან აბსოლუტურად ყველა. აი ეს ჩანს აქედან, რომ ის ანგარიშ გასაწევი ადამიანია, ანგარიშ გასაწევი კაცია და წესი როგორიც არის ხევსურეთში, რომ ასეთი ადათი არსებობდა, რომ აუცილებლად როდესაც შეიპყრობდნენ ქისტებს და მოკლავდნენ მათ, აუცილებლად უნდა მოეჭრათ მათთვის მარჯვენა და კედელზე, ანუ ჯღრდეზე, ანუ დაეკიდათ კედლისა, ეგრეთ წოდებულ ბოძზე, თავისი სახლის დირესთან და აი აქედან გამომდინარე ითვლებოდა რომ საიქიოს მათ მიცვალებულებს მიემსახურებოდა მათი მოკლული ქისტი და თავდახრით როგორც მონა მორჩილი. აი ეს წესი არსებობდა, ეს ადათი იყო საუკუნეების განმავლობაში და ამადაც აბსოლუტურად ყველა იცავდა და აქ არის სწორედ ეს რომ ნაჩვენები რომ ბევრ ქისტს მოაჭრა მარჯვენა მან თავისი ფრანგული ფხიანი ფრანგული თავისი ხმლით და ცუც რადუნდა მტერობა როდესაც კარგია მუდამ ტრიანი ეს თითქოს რაღაც სულ სხვა სიტყვებია თითქოს კონტექსტიდან ამოგლეჯილი მაგრამ არა წერალი და პოეტი გვამზადებს რომ რაღაც უნდა მოხდეს რაღაც ისეთი რომლის წარმოდგენაც აბსოლუტურად არის შეუძლებელი ერთი შეხედვით დაუჯერებელი და მის კარგ კაცობას უნდა დაემუქროს რაღაც ავი, რაღაც ბუროტი, კარგსა,
რადუნდა ცუცა რადუნდა მტერობა კარგია უნდა მტრიანიო და ალუდა რა თქმა უნდა იგებს პირველი იგებს ქისტების ამ ამბავს და მაშინვე ზადყოფნაში მოდის რომ ღირსეული პასუხი გასცეს მტერს ეს რომ ალუდამ გაიგო თობს და უპირატალიო აისხა იარაღები გაფხავიო ხმალიო გაუშინჯიდე ის ვადანე ხმალს არ მაუტყდე სტარიო ცისკრის ხანია მტერს მისდევს კლდის შავარდენი ჩქარიო შევარდენი არწივისებრთა ოჯახის წევრი გახლავთ რომელიც თავისი მახვილი თვალით გამოირჩევა და უსწრაფესია იგი და ის სწორედ კლდის თის შევარდენს არის შედარებული ჩვენი გმირი ალუდა ქეთელაური რომელიც თავისი მახვილი თვალით შორიდანვე ჭვრეთს მტერს და სადაც არ უნდა იყოს ვერ დაუსხლტება ვერც ერთი მას მის მახვილ მზერას და მის მიზანში ამოღებულ მტერს თავისი იარაღით მიზანში ამოღებულ მტერს და მართლაც ასე ხდება და როდესაც ბროძოლა იმართება ნახეთ რას ამბობს ქისტების მისამართით მისთვის ღირებული არაფერი არ არის ქისტი მოიაზრება იგივე ღორთან მაპატიეთ ამ სიტყვაზე ასევე ქურდთან ქურდ კანტალასთან და ასე ამბობს ერთ ქურდ კანტალას ღილღელსა ცუდი დაუდგა წამიო გადავარდება ცხენზე და ყელთავქვე ეკიდებისა ნატყვი არის ჭირს ბეჭისთავ ზეცეცხლი ეკიდებისა და აქ ხდება სულ სხვა ბრძოლა ეს ბრძოლა არის მუცალსა და ალუდას შორის რომელიც არის თაუნდობელი და გამასტყრა მუცალის თოფი კლდის პირი დაიშლებოდა ნაძოძი ტყვის ალუდას კალთაში ჩაეშლებოდა არაკ ჭირსა არ ჯულძაღლო მუცალი ეუბნებოდა ნუ გგონა მჭირდეს ჯულძაღლო ყმასა გუდანის ჯრისასა ხმა ალუდაის თოფისა ჭეხასა ჰგვანდა ცისასა ისინი გამალებული ებრძვიან ერთმანეთს დაუნდობელი სისხლის მღვრელი ბრძოლაა გაჩაღებული არც ერთი არ უთმობს ორივე ძლიერია ორივე შეუპოვარი შეუდრეკელი მამაცი მუცალი არაფრით არ ჩამოუვარდება ალუდას ვაჟკაცობაში ამას გრძნობს ალუდა მუცალმა კი ძალიან კარგად იცის ვინ ებრძვის მას მუცალს არ ასჭირს რჯულძაღლო ნამტრობს მაშლი და კლდისასა ოჰო ქუდ გაუხრეტია წერებსა სტუსავს მისასა მაღლა დაგიცდა ბეჩავო კენჩხს არ ასჭირს სამგლისასა გამოსტყურა მუცალის თოფი ტყვია ჩქამს იზამს მქისესა გაუტეხს ქეთელაურსა საპირის წამლეს რქისასა ისევე ძახის არა არც ახლაკ ჭირსა რჯულძაღლო ზედაც დახვედრებს ამასა არა ჭირსა არ რჯულძაღლო ყმასა გუდანის ჯურისასა და აი ამ ბროცოლაში შატილიონის ნასროლი ქისუმტრევს გულის ფიცარსა არც ახლაკ ჭირსა რჯულძაღლო შამა უჭყივლებს ქისტასა გულში მჭირს გულში რჯულძაღლო ვახცდა სამუცალისასა ძმაცხო მამიკალ მეც მამკალ რა ვუთხრა მადლსა ღვთისასა მუცალს არ სწადი სიკვდილი ფერს არ აკარგავს მგლისასა მახგლეჩს დაიფევს წყლულში ამწვანეს ბალახსა მთისასა ერთი წესროლა ალუდას ხანს არ აკარგავს ცდისასა თოფიც ალუდას გადუგდო ერთს კიდევ ეტყვის სიტყვასა ეხლა შენი ყოს რჯულძაღლო ხელს არ ჩავარდეს ხვისასა სიტყვა გაუშრა პირზე და დაბლა გაერთხა მიწასა შატილიონის ნასრულმა გულის ფიცარი გაუნგრია
გაუხრიდა ქისს. იმდენად ძლიერია ისეთი დიდი ვაჟკაცია, რომ იგი გულში ნაჭრილობებში იფენს ბალახს, მთის ბალახს და მაინც ცდილობს ესროლოს. გძირს გდია დაჭრილი, სულ ზღაფავს, მაგრამ მაინც ცდილობს, რომ ბოლო სიტყვა თქვას თავისი იარაღით და არ სწადია მას სიკვდილი. მგლისფერი ადევს, მგლისფერ ვაჟკაცს და ასეთივე მგლისფერი და მგლისსახიანი, მგლის ბუნებით აღჭურვილი ებრძვის მას ალუდა და აი ამ მგლისფერს იგი ნელ-ნელა კარგავს, მწვანე ბალახს, მთის ბალახს იხუტებს, აი ამ ნაჭრილობებში იფენს და თოფიც გადაუგდო ალუდას. ეს არის უმნიშვნელოვანესი ფაქტი, რომელიც არ შეიძლება გამოვტოვოთ და მას გვერდი ავუაროთ. საერთოდ ვაჟკაცის თოფი არაღი იმდენად დაფასებული იყო, იმდენად მოსაფრთხილებელი იყო, როგორც ადამიანი სამშობლოს უვლიდა, სამშობლოს წინაშე ჰქონდა ვალდებულება, თავისი სახკარისა და ცოლშვილის წინაშე ჰქონდა ვალდებულება, ისე თავისი იარაღის წინაშე ჰქონდა მას ვალდებულება. ის იყო საშვილიშვილო ფიცი, რომელ ვაჟკაცისთვის ყოველთვის უნდა ყოფილიყო იარაღი მის გვერდით და არასდროს არ შეიძლებოდა ამ იარაღის დაკარგვა, ართმევა. ის იყო მისი, მას უფრთხილდებოდნენ. ის იყო ყველა კარგი ყმის და კარგი ვაჟკაცის ერთგვარი საპირწონე ნიშანი. დაინახეთ, რას აკეთებს. ძალიან კარგად იცის, ვინ ებრძვის მას, ძალიან კარგად იცის, ვინ გამოასალმა წუთის სოფელს და ვისი ხელით კვდება, ძმაც მან მოუკლა, ალუდას სახელი მთელ ქისტეთში, ან ქისტებთან, არამარტო ხევსურეთში, ქისტებთანაც არის განთქმული და ყველა მიცის, თუ ვინ არის იგი და მას არ უნდა, როდესაც იგი მოკვდება, მისი თოფი არაღი უპატრონო დარჩეს. მას უნდა, რომ მიუხედავად იმისა, რომ ალუდა მისი მოწინააღმდეგე და სისხლის მსმელი ადამიანია, მტერია, ძალიან ძლიერი ვაჟკაცია, მანიცის თოფი არაღის მადლი, ბადალი მას არ ყავს ვაჟკაცობაში, ამიტომ თავის თოფი არაღს სწორედაც რომ ანდობს მოწინააღმდეგეს და არ უნდა რომ უპატრონოდ დარჩეს სიკვდილის შემდეგ. ეს არის ძალიან დიდი ნდობა მოწინააღმდეგის მიმართ და აი ეს რაც გააკეთა მუცალმა აბსოლუტურად შეძრავს, მთლიანად ამოაყირავებს ალუდას მთელ შინაგან სამყაროს. ალუდას თოფი არ უნდა, ატირდა როგორც ქალიო, არ აღყრის იარაღებსა, არ ეხარბება თვალიო, თავით დაუდვა ხანჯარი, ზედ ეკრა სპილოს ძვალიო, გულზე ძეგლიგი დაადგა, კლავზედ ფრანგული ხმალიო. ალუდას მისი თოფი არ უნდა, როგორც ქალი ისე ატირდა. რატომ? იმიტომ რომ მან თავის მოწინააღმდეგეში დაინახა უდიდესი ადამიანი, ადამიანი, რომელიც ხუთი წუთის წინ სულ სხვა შეხედულებით მყოფი ალუდა, რომელიც ქურთ კინტალას და ღორს ეძახდა თითოეულ ქის ხუთი წუთის შემდეგ, ამ ბრძოლის შემდეგ, სულ სხვა
ალუდას გამოღვიძება ხდება მასში. მან დაინახა, რომ ყველა ქისტი, თუნდაც იგი რჯულ ძაღლი, როგორც ამბობს, იყოს და სხვა სარწმუნოების იყოს, არ შეიძლება იყოს ქურდი, ბაცაცა, კინტალა, ღორი. მან დაინახა ამ უცხო სარწმუნოების მქონე ადამიანში უდიდესი ვაჟკაცი, პიროვნება, ადამიანი თავისი ღირებულებებით, თავისი საზომით, რომელმაც მოწინააღმდეგეს ყველაზე უფრო სათუთი რამანდო, რომ უპატრონოდ არ დარჩენილიყო და მასში უკვე შინაგანი ქაოსი დაიწყო. დაიწყო უკვე მღელვარება, დუღილი, ვერ ხვდება რა ხდება. გაორება დაიწყო ალუდაში. დაიწყო პიროვნული თვისებების წინ წამოწევა, რაღაცა გრძნობა, რომელსაც ვერ არქმევს ჯერ სახელს, მისი არაფერი უნდა. მაგ მოზდის ცრემლები, სინანულის ცრემლებია ის მისი ვაშკაცობის წილ და არ ეხარბება არაფერზე თვალი. გააპატიოსნა იგი მიუხედავად უცხო სარწმუნოებისა. თავი დაუდა თავისი ხანჯალი სპილოს ძვლიანი. გულზედ დაადგა ძეგლი კი, ანუ თოფი დაადო თავისი იარაღი, თავისი ფრანგული ხმალიც გვერდით მოუდო და ყველაზე მთავარი, რაც მან გააკეთა, პირველად გადაუხვია თავის მამაპაპურ ადაწესებს, რომელიც საუკუნეების განმავლობაში მოდიოდა და ტრადიციად იყო ქცეული, არ მოსჭრა მარჯვენა მუცალს, მარჯვენას არ ჭრის მუცალსა, იტყოდა ცოდო არიო ვაჟკაცო, ჩემგან მოკლულო ღმერთმა გაცხონოს მკვდარიო. კლავზედაც გებას მარჯვენა შენზე დალალი არიო, შენ ხელ შენ გულზე დამიწდეს, ნუ მცხარობს ქავის კარიო. კარგი ყოლია გამდელი, ღმერთმ გიდღე გრძელოს გვარიო, სიგძივ გახურა ნაბადი, ზედ გადაადვა ფარიო. არ შჭრის მარჯვენას, ცოდვა არიო ამბობს, რადგან ხედავს, რომ იგი ისეთი ძლიერი ვაჟკაცია, რომ მისი დაგალეჯა, მისი დაფლეთა, დანაკუწება, ხელის მოჭრა ყველაზე დიდი ცოდვაა მისი. ამიტომ ისე უნდა დატოვოს, როგორც ვაჟკაცის წესია, რადგან ღმერთმა უნდა აცხონოს იგი. ღმერთის წინ ხვდება, ახლა პირველად ხვდება, რომ ღმერთის წილ ყველა თანასწორია, ვინც არ უნდა იყოს იგი. როგორი სარწმუნოებისაც არ უნდა იყოს, იქნება ის ქრისტიანი თუ იქნება ის მუსულმანი, პირველი რიგში ის უნდა იყოს ადამიანი, ვაჟკაცი. და ეუბნება, რომ უნდა ებას მას მკლავზე მარჯვენა, რადგან მასზე ალალია დაიმსახურა და ნაბადსაც გადააფარებს და ფარსაც დაადებს გულზე, ყოველ მხრივ გააპატიოსნებს მას. აქ ფილმი არის გადაღებული, არაჩვეულებრივი ფილმი, ივანე კოტორაშვილი, და ერთი ეპიზოდია, როდესაც ისიც მტერს უნდა ჭრიდეს წესით მარჯვენას, როგორც ხევსური კაცის წესია, და ივანეც ამას უნდა ასრულებდეს და ამას არ აკეთებს. მას ეკითხებიან, თუ რატომ არ აკეთებს ამას, და ივანე ეუბნება, რომ მრცხვენის, რადგან მკვდარს ვერ დავჯიჯგნიო. აი სწორედ ეს ტრანსფორმაცია ხდება ალუდაში. მასში აი ამ შინაგანი დუღილის პროცესი იწყება
და თითქოს ცნობიერების თვალი ეხილება, ნელ-ნელა და ხვდება, გრძნობს, რომ რაღაც ისე ვერ არის, რაღაც სულ სხვა ტალღა წამოვიდა მისი შინაგანი სამყაროდან, სულ სხვანაირად აეხილა თვალი და აცნობიერებს იმას, რომ ისიც მუცალიც თურმე ღირსეული ვაჟკაცი ყოფილა, კარგი გამზრდელის, აღზრდილი ჩინებული საუცხო ვაჟკაცი, რომელიც ღირსეულ დატირებას იმსახურებს, ღირსეულად დაკრძალვას, დასაფლავებას, გაპატიოსნებას და ყველაზე მთავარს ხელის არ მოჭრას და აი აქ პირველად უპირისპირდება თავისი მთის უმკაცრეს ადაცადა ტრადიციას. ზემაიწია ცაზედან ისლებ გაწირეს ხევები მისჯარები ან ცის კიდეს კავკასიონის დევები აშლილან სანადირო და ქორე ფრინველთა მლევლები სოვნი არწივებს მისდევენ მუქთა ჭამისთვის მხლებლები ჯიხონი მაებნენ მყინვარსა მადლი რქითად გაღვთისაო ხევხევ შემოყრანტალებს ყორანი ავის ხმისაო ამბავი მივიდა, რომ მამკოდარა ქისტი მუცალი თვალ უნდავს ჭამდე ყმისაო, გულღვიძლი ამოვარიდო, კალთა დავხურო მტრისაო. შატილს კი ჯერ არ გაუგია ეს ამბავი. შუქი არ ჩასწუდომია მას მზის სხივისა, ჯერ არ ჩასულა იქ მაცნე და ცას ახურავს კლდის საბურველი და აი აქედან გამომდინარე უკვე ნელ-ნელა იღვიძებს სოფელი სხვა სიცოცხლე ჩქებს ვერავინ ვეღარ ხვდება იმას თუ როგორ უნდა იქცეოდეს ამ შემთხვევაში ადამიანი და რატომ ვერ ხვდება ამას, აი ამ ყველაფერს უკვე სათავეს უდევს ალუდა თავისი ტრანსფორმირებით, შინაგანი ხასიათობრივი ცვლილებით. ჩვეულებრივად თენდება ღამე, მზის ხივები არის მწვავე, ზედმზის ხივები მწვავია, გველმა ვერ გაჭრა ლიბოი დღესა, ცოცხალი არია ზოგჯერ, ავდარი დადგება ზოგჯერ, მზებ წყინავს დარია, რა უყვით ბევრი უნახავულ უაშ აშლილი მკვდარია. ანუ ჩვეულებრივია აქ ხევსურეთში ასეთი ამბები და აი ელოდებიან ბანზე გადმომდგარი ხევსურები და შატილიონის ასულები ქალრძალი მოსულ მომავალ ალუდას თუ რა ამბავს მოიტანს. შატილს გადმოდგა ბანებზე ხევსურთ ქალი და რძალია, გამეეგებნენ ალუდას ძმა ძმის წულების სამნია, ბევრს უნდა ამბის გაგება, ბევრნი მოვიდნენ სხვანია, მიულოციან ალუდას სახელიანი ცხარია. ბებერი ჰკითხავს უშიშა ალუდას ამბავს ისასა, უამბობს ქეთელაური ამბავს ღილღველის მგლისასა, აქი წასულმა უშიშა კვალი შავაჭერ მთისასა, მოკლედავ გადავეწივე წავალ დავატყვე ქვიშასა, ორ ნიყვნენ თოფივი ხმარე წვერ ვერ ვაწვდენდი ხმლისასა, იმ ცხონებულსა მუცალსა, რკინას დებიყო გულადა. ეს სიტყვები იმდენად მოულოდნელია, რომ ცივი წყალივით გადაესხმება უშიშას და ეუბნება, რას ამბობ, ქისტის ცხონება არ დაწერილა რჯულადა, მით ვაქებ ვაშკაცობას აგრძელებს ალუდა და არ ჩერდება, არ იყიდება ფულადა. სამმევე სროლე სამიმან მესამე დავა სრულიამ კერძე, ნაკრავმა ტყვიავმა გაუნაძოძა გულია, ნატყვიარს ბრძამით იფევდა ისრე დალია სულია, სულ სარაცლი და ამოსვლას კიდევ მიხსენ არჯულია. და შეხედეთ ალუდას სიტყვები, რომელიც ძალიან დიდი ფიქრის მერე წამოვიდა, რომელიც მუცალის სიკუდილმა გამოიწვია მის შინაგან არსებაში.
ჩვენ ვიტყვით კაცნი ჩვენა ვართ მარტო ჩვენ გვზდიან დედანი ჩვენავს ცხონდებით ურჯულოდ კუპრში მოელის ქშენანი ამის თქმით ვწარენ მარაობთ ღვთისშვილთ უკეთეს იციან ყველანი მართალს ამბობენ განა ვინაცა ხფიციან ვერ გავიმეტე მუცალი მარჯვენის მოსაჭრელა და გული გამიწყრა არაქნა რაც საქნელია ძნელა და დააკლდეს სახელსა მე გირჩევნი ვარ მრჩევლა და ის მზადა მის ვაჟკაცობას მის სახელს მოაკლდეს ერთი მკლავი მუცალისა მისგან მოკლული ღირსეული ვაჟკაცისა მაგრამ არ შებღალოს მისი სახელი მისი უკუდავება არ შებღალოს რადგან ამბობს რომ ჩვენ ვამბობთ რომ მხოლოდ ჩვენ გვზრდიან დედანი მხოლოდ ჩვენ ვცხონდებით საიქიოს და არა ურჯულონი რომლებიც კუპრში დაინთქმებიან და ნუ თუ ამითი რომ წარა მარაობთ ან ყოველთვის ამას რომ ვამბობთ და ვამტკიცებთ და ღვთის შვილთა გარდა ნუ თუ ყველაფერი ასე საუკეთესოდ ვიცით კითხვებს რატომ არ ვსვამთ ნუ თუ მართლაც ასია ეს ყველაფერი რასაც ვფიცავთ თუ არის რაღაც სხვა ჭეშმარიტება რომლისთვისაც ჯერ ჩვენ თვალი არ გაგვისწორებია ჯერ ჩვენ არ გვინახავს ჯერ ჩვენ არ გვიგრძნია და ეს აბსოლუტურად მიუღებელია უშიშასთვის ადამიანისთვის რომელიც არის ჩარჩოებში, დოგმაში, მკაცრი მთის ადათ წესებში მოქცეული, ამ ადათ წესებზე აღზრდილი, მისი ღირსეულად დამცველი და რა თქმა უნდა, ვერაფრით ვერ უგებს და არც უსმენს ალუდას და აი აქ ხდება პირველი დაჯახება პიროვნებისა, რომლისგანაც გამოდის სულ სხვა ტრანსფორმირებული ხედვა ანუ ალუდასი და პიროვნებად ყალიბდება პიროვნებისა და საზოგადოების პირველი შეჯახება აქ ხდება უშიშა გადარეულია დაუნდობელია იგი უბნება მოკვდი სიკვდილი გირჩევნაო რა ხარ სიცრუის მთქმელადო აიხსენ გველის პირული დიაც გადუგდე ცრემლა და ფარიქსლის ჩასაბეჭდავად ხირიმ გაუდვან გარადა დამბაჩა გამააგდების საბრუნულად თითის ტარა და გამოქცევი ხარ ქისტიშულს გადუქცევი ხარ ქალა და მაჰკალ მარჯვენა არ მასჭერ უკვე მისდევდი მარადა უშიშა ვერ იგებს და არც იგებს არც უნდა მოусმინოს მისთვის ალუდა უკვე მკვდარია ალუდა რომელიც გამოჩენილი ვაჟკაცია საფეხნოს თავში ზის ყველა მას ეკითხება რჩევას ხევსურეთი მისით ამაყობს მისი უბადლო ვაჟკაცობით ერთ წუთში გახკრა როგორც გმირი როგორც ვაჟკაცი როგორც უბადლო მეომარი არცხვენს უშიშა და ეუბნება რომ დიაც დამსგავსებია ქსლის მბეჭველს გვახსენდება ავთანდილის ანდერძი აქ ხო როდესაც როსტევან მეფეს წერს რომ ვერვემს გავსებიო დიაც ქსლის მბეჭველს ჯობ სახელისა მოხოჭა ყოველსა მოსახვეჭელსაო და აი აქედან გამოდის უშიშა და ვერ წარმოუდგენია რომ მსგავსი რამე ესმოდეს ალუდას პირიდან იგი არ ცხვენს მას ქალს დიაც ადარებს ქსლის მბეჭველ ანუ მქსოველ ქალს და დამბაჩაც შეარცხვინა მან თითის ტარის საბრუნველად უნდა დაჯდეს იგი მისი საქმე ამის შემდეგ სხვა არ არის რა რადგან ქალად გადაქცეულა და თავი მოუჭრია და ზურგი აქციეს ალუდას პირითა ჯავრიანითა თავთავის სახლებს მიმართეს ჭერხოთით კარიანითა გაწირეს ქეთელაური გულითა ნარიანითა საზოგადოებამ
აღზევებული ერთ წუთში დაასამარა. Არც კი მოუსმინა ნაბიჯი მისკენ, არც კი გადადგა. კარი მიუხურა გულჯავრიანმა და დატოვა იგი გულდათუთქული და დატოვა იგი მარტო, მოკვეთილი დატოვა. ეს იგივე მოკვეთაა, რადგან უკვე გაიხლიჩა საზოგადოება და პიროვნება. აქეთ და იქით მიჯნა გაჩნდა, ალუდა იქით საზოგადოება, აქეთ, რომელთაც ერთმანეთის არ ესმიდა, გვახსენდება არაჩვეულებრივი მოთხრობა იდი ჯემალ ქარჩხაძისა, სადაც სწორედაც რომ აი ამ პიროვნების იგი სულიერი ტრანსფორმაცია აშინებს, დანარჩენებს აშინებს. მათ ვერ იღებენ ისინი თუ მაცავით წელში მოხრილი მაცავით ქცევები არ გააჩნია იგის და იგი რჩება ზე ადამიანად, რომელსაც სწურია სულიერება, თავისუფლება და მზად არის ხელგაშლილი ქარაფში გადაეშვას, ვიდრე არ დაკარგოს ის სულის თავისუფლება და ტოვებს მის გამგრძელებელს ზუს, რომელიც მას უყურებს აი იმ თვალებით, რომელი თვალებითაც შემდგომ ცნობიერების თვალის ახელა ხდება და შთამომავლობა ზუს სახით მაინც იტყვის თავის სათქმელს და აი აქ ალუდაშიც ხდება ეს სულიერი გამოღვიძება და მას არანაღლებს რომ მიჯნა გაავლეს, არანაღლებს, რადგან მასში ძალიან დიდმა რამ გაიღვიძა, გაიღვიძა ძალიან დიდმა უზარმაზარმა ზღვასავით მოვარდნილმა სულიერმა ტალღამ, რომელმაც დაანახა მას შიგნიდან თავისი სულიერი სამყაროდან, თუ როგორი დიდია ადამიანი, თუნდაც ის იყოს უცხო ტომის და რჯულის შვილი. ძალიან განაწყენდა ამაზე მინდია, რომელიც იყო საუკეთესო მეგობარი, ალუდა ქეთელაურის და იმდენად განაწყენდა, რომ მაშინვე მიდის იმ მოვალეობის შესასრულებლად, რომ თავის მეგობარს, რომლის თავზე ჯანღის ღრუბლები შეკრებილა, რომ ეს ეჭვები გააქარწლებინოს საზოგადოებას და ქუსლიკრა წითლა გამალდა ნიავქარევით მავალი გადაირბინა მან ის ადგილები და ცდილობს რომ დაუმტკიცოს მათ რომ ყველაფერი გააკეთა ალუდამ როგორც ვაჟკაცის წესი იყო. ამასობაში ალუდა ძალიან ცუდ დღეშია. იგი ხედავს მიცვალებულს, აი სიზმარს. ამ სიზმარს ძალიან დიდი სიმბოლური დატვირთვა აქვს და ეს არის კიდევ ერთგვარი დიდი გამოღვიძება. ალუდასი, როდესაც მას წვნიანს თავაზობენ და ეს წვნიანი კაცის სხეულის ნაწილებით არის სავსე, წინ გვეთ გამიცვალებული ხევსო შაწევნით ისხდენა სალაშქრო დამზადებული ზოგნი კარებსა იდგენა მენაც იქ ვიყავს ტიროდი როგორ წესისა წესია კაცისა გუმანი მქონდა სალაშქროდ ხანიც მოვიდა წასვლისა ერთ წამს ხელვიღამ დამტაცა ტარი ჩამიდგა ხანჯრისა შავხედენ მუცალი იყო ტან ცეცვა ჯაჭვი რვალისა გულზე დემჩნივა ნიშანი მედიმის ბრძოლის წამისა ეფინა ნატყვიარშია ლეგა საფევი ბრძამისა კლდედიდგა
Gaut echla da, rogoriz daina halu da migi. Tsremlas archamos distualisa min da sikodili arkudebi mam kalli mitra, hvetnitka, tkwen dakchet, uti sopeli mek its avide kwernita da ze hit hev sort shulebo, lashkrobit hmlebis knevita, da esarisin disis hma, esarisis hma, romeli chasakis aludas rom, hovel twis arshadleba hev soni. Ყველა ფერში მართალი იყვნენ, მიუხედავად თავიანთი ქრისტიანობისა, მიუხედავად იმ ადათ წესებისა და ამას ემატება ისიც, რომ ის ხედავს საშინელ სიზმარს, ხედავს, რომ წვნიანს ახურებენ მას, რომელიც არის კაცთა ხორცით სავსე. Davje jam vinam damidga katsis khortsi qotsniani vchamdi mzaravda tumtsaga katsis khelpexi zliani rasav chadiovs javrovdi umsgavso shachvenebuli chameo rama mizakha nukhtebi gashterebuli kideu mimirtvit aludas tsven khortsi gatskhelebuli mimates katsis ulvashit tsven khortsi chanelebuli sizmart damtanjes avitvar guneba aghelvebuli ის რასაც ყოველთვის აკეთებდა ალუდა და ჯრდეები სავსე იყო ქისტის მოკვეთილი მოჭრილი მარჯვენით ამას აღარ აკეთებს ამ წეს გადაუდგა პირველად და აი სწორედ ეს წვნიანი არის სიმბოლო სწორედ მიმ მოკვეთილი ადამიანის სხეულის ნაწილებისა იმ კლავებისა რომელიც ზარავს და უკვე სხვანაირად ეჩვენება თუ რას აკეთებდა ამდენი ხნის განმავლობაში თუ როგორ დაუნდობელი იყო თუ როგორ ემსგავსებოდა იგი ცხოველს და არა ადამიანს აი ამ კაცთა კვლითა და ხელის მოჭრით კაცთა კლას კიდევ თავ ხელის მოჭრით მისი მათი პატივის აყრით და ეხლა ეს სუნი ეს სურნელი ამ წვნიანისა მას აღრჩობს გუდავს და უნდა ეს ძველი ტყავი რომელიც გამოარღვია საბოლოოდ გამოანგრიოს გამოარღვიოს და გამოვიდეს სრულიად თავისუფალი თავისუფალი მოაზროვნეს ნემაღალი ზეკაცი ღვთისკაცი თავისი განსხვავებული იდეებითა და შეხედულებებით, რომელიც კითხვას სვამს რატო. და აი აქ პარალელი, რომ ამ დროს მინდია მოდის და მოაქვს დასტური მუცალის მოკვეთილი მარჯვენა. მოხვალ მშვიდობით მინდიას ხევსურთა შაუძახნია რამაიტანი ამბავი შორითვე დაუძახიან. ახლებო სისხლი გიფუისთ. ეს მინდია სიტყვებია, რომელიც გაბრაზებული, აღელვებულია მეგობრის ბედის გამო, რომ მას პირველად არენდნენ და უცებ გადაუსვეს ხალი ხაზი. ჭრით და კერავთ გულითა გულსა, თრევინებთ გონებას თავსა, ჭრევინებთ სულითა, ადვილ ვერ იცნობთ ვაშკაცსა მის ვაშკაცურის რჯულითსა, ერთურცნუ დააჩაგრინებ გულით და გულით გონება ძმანია, მართალი არი ალუდა. თავს არ დამექცნენ ცანია თუ არა გჯერათ ქრისტისა, აი მოჭრილი მკლავისა. და ალუდა ხედავს ამას. ძალზე განიცდის, აიმღრევა, გაბრაზდება. თუ ხელის მოჭრამ დომიყო, გან ვერ მოვჭრიდი თავა და ვერ გიქნავ, კარგად მინდიავ, საქმე მოგირთავავა და რად მანდარის ვერ მიხმლობს არ გამოდგება ფარადა მთაში წავიღო არ მითიებს არც მარგებს თივის კავა და წაიღე თუ წამ უფალი ნუღარ მაჩვენებ თვალითა აიყმის მარჯვენა არის გული მეწובה ბრალითა რაც წრებიან ხევსურნი რადაც ყრებიან ჯავრითა მტერს მოვკლავ კიდევ არ მოვჭრი მარჯვენას მაგა ჯიბრითა და აი აქ უკვე საბოლოო დაპირისპირება არის საზოგადოებასა და პიროვნებას შორის, ალუდასა და თემს შორის გამყოფი ხაზი უფრო ღრმავდება, რომ არ მოჭრის მათ ჯიბრით.
აღარ გააკეთებს ამას, არ შეურაცხყოფს, არ დაჯიჯგნის ლაშკაც, რომელიც ბრძოლაში ღირსეულად მოკვდება, რადგან ეს უკვე მას სწორად არ მიაჩნია, ეს მას აღრჩობს, გუდავს და აი ეს ყველაფერი მან უკვე უკან მოიტოვა, გაიზარდა მისი ზეცნობიერი და მზადა ღირსეულად დაუპირისპირდეს ამისთვის მთელს ადათ წესებს და მთელს თავის სოფელს. და აი აქ თემი უკვე დღესასწაულობს და სახვეწრით არის მოსული. ქალი და კაცი მოქუჩდა, ქალი და კაცი სახვეწრით ცხრით და ხარითა ხატობის დღესასწაულია, სახვეწარს ბეღლის კარითა, ესვის გამოდგა ნისლივი თითბრით ნაზიკის ხმალითა, ხევის ბერს აძლევს მოზვერსა, დადგა დახრილის თავისა. ვის ამ წყალობე ბალუდავ, ამა კურატით შავითა, კითხავს ალუდას ხუცესი გადაწეული მკლავითა, დიდია ჩვენი ბატონი გუდანის ჯვარი თავითა. საყმონი ძლიერი ყვანან ღვთითა და ღვთისა ძალითა. კარგი ყმა უყვარს ბატონსა, წყალობა ემეტებისა, ვაჟკაცნი იმედიანი ჩვენს ბატონს ებედებისა, მითხარ სახელი ვის წირავ, იმისამ ჩაეწირება, ხანჯარს აიძრობს დიდებით, სათქმელად დაეღირება. და აი ბერდიას, რომელსაც ევალება სწორედ ხათთან ხალხის დამწყალობება და შესაწირავი ცხვენის მირთმევა უფალთან, ეუბნება, რომ ეს სამხვეწროა ბერდია, ძოღან მოკლულის ქისტისა მუცალს ეტყოდნე სახელად მაუნათლავი შვილისა, კარგადაც დამიმწყალობნე გამიმეტება მისთვინა, როგორც უნდობლად მოკლულის თავის ლამაზი ძმისთვინა. და ეს იმდენად მოულოდნელი არის ბერდიასთვის, ის თანხმთის კარზე, ხატობის დღესასწაულზე, ისეთი დიდი დაპირისპირება უფალთან მისთვის და ისეთი დიდი წინააღმდეგობა ადათ წესების და რჯულის კანონებიდან გადახვევა, რომ გაგიჟებული ეუბნება გაორჯულებულს, არჯულებს შენეგარ შაგიხდებისა, ქისტისად საკლავის დაკლა კარგად არ მოგიხმედებისა, მამით არ მოდის ანძერდი პაპითა, პაპის პაპითა, გონთ მოდი ქრისტიანი ხარ, ურჯულოვდები მაგითა, შმაქს ნუმიზდევ ეგ სიტყვა, როგორ ამოქცდა ბაგითა. და ყველაფერს აკეთებს იმისთვის, რომ ალუდას ცნობიერი, რომელიც გონია რომ დაიხურა, როგორ მე გამოაღვიძოს, ის კი არ იცის, რომ ალუდამ სულ სხვანაირად გაიღვიძა, სულ სხვანაირი სხივმფინარე ნათელი შევიდა მის შინაგან სამყაროში და ბუნებაში. ტყუილად ცდები ალუდავ, ტყუილად იცვემ პირსაო, იცვეთ პირსაო, გაჯავრდა ქეთელაური ფერი, დაიდო მგლისაო, ხელი გაიკრა ფრანგულსა, შუქი ამოხდა მზისაო, უქნივა მოზვერს, ქედზე და თავი მოგორავს ძირსაო, თან შაეხვეწა ბატონსა, ნუშა მიცოდებ შულსაო, ალლა დაჰქონდეს მუცალსა, მაგ მოუნათლავ გმირსაო. ბერდია ჯაგარა, შლილი ხალხის კენიზამს პირსაო, გაგონილა აიძახ და ასრი აგდება რჯულისა, საკლავს თვითონ კლავს ალუდა მამხსენე ქისტის სულისა, ხალხნო მანდარის გავიგო პასუხი თქვენის გულითა. და აი აქ დაუნდობელი კანონი, უზარმაზარი ტვირთი და გაუგონარი სისასტიკე თემისა. დაჯარდით ხევსურ ჩვილებო, ყველანი დიდნი მცირენი, სამართალი ვქნათ, ვუმტრიოთ ალუდათ სახლის დირენი, ნუ დაინანებთ ექმენის ცოლშვილი სამატირენი, მოკვეთილი იყო სხვა ქვეყნის საღრუბლის შანამზირები, წადით უმტრიეთ ჩაუბნელსა სახლისა ციხის კარები, ცეცხლი მიეცით საძნოვარს, ცასას წოდებოდეს ალები, სათემოდ გამოირეკეთ ცხვარი ძროხა და ხარები, შატილს ცოლშვილი უტირეთ გუდან შინშნი და ქალები, რისხამდეს ჩვენი ბატონი არ არის შესაბრალები. ამის გამგონე
მინდიას მაუწყლიანდის თვალები, ვეღარას შველის ალუდას გულზე გადიწყვის მკლავები, შასმულებ ხევსორჩვილებმა გაიმარჯვიან ფარები, უნდა სცან ქეთელაურსა კაპასად ჟღერენ რვალები. არ დაინდო საზოგადოებამ თავისი ღირსეული შვილი, ერთ წამში გადაუსვა მას ხაზი. Იმის მაგივრად რომ კითხვები დაესვა, ალუდასთვის მოესმინა, მისი ღირსეული შვილისთვის გულში ჩაეხედა, რაღაც თვითონაც სიღრმისეულად ფიქრი დაეწყო საზოგადოებას და ამ კითხვებს გაჰყოლოდა, რაღაც პასუხამდე მისულიყო, მარტივი ხერხი ირჩია. Რაც ხდება ხოლმე სამწუხაროდ და ვთქვი პარალელი გავავლე ჯემალ ქარჩხაძის ნაწარმოებთან, იგი შეგვიძლია ასევე პარალელის გავლება კაცი, რომელსაც ლიტერატურა ძლიერ უყვარდა, ხომ თავისი განსხვავებულობით, თავისი რომელსაც აი ეს არჩეული აქვს რაღაცა ცინიკური ტონი და არჩეული აქვს ესეთი აი განსხვავებულობით რაღაც ცინიზმში გადასული აქვს აი ეს ყველაფერი. Ხდება აი აქაც პიროვნებისა და საზოგადოების გაყოფა, დაპირისპირება, მიუღებლობა იმის მაგივრად, რომ გადმოეწყონ ახალ ტალღაზე, სხვანაირად ფიქრი დაიწყონ, ჩამოალაბორანტეს როგორც ავტორი გვეუბნება და აქაც ხდება ალუდას ყველაზე მარტივი ხერხით, უმკაცრესი ხერხით ანგარიშწორება. მას მოიკვეთენ, უმკაცრესი წესით მოიკვეთენ მის ყველა ახლობეს, ქალს, რძალს, შვილებს, დეიდაშვილებს, დეიდას, ცოლშვილს, ბიძაშვილებს, გაუნადგურებენ აბსოლუტურად ყველაფერს და უწიოკებენ სახკარს, სათიფს, სახნავ მინდორს, ველს, გაურეკავენ საქონელს. ეს არის მარტივი ხერხი. თუ არ ხარ ჩვენნაირი, მაშინ შენ არ ხარ ჩვენთან ერთად. აი სწორედ ასე დაუნდობლად ექცევიან ალუდას. და შემდგომ პოეტს აქვს დიდებულება ბუნებისა და აი ამ დიდებულების ფონზე სულიერება ამაღლებული, ტრანსფორმირებული ალუდას ფერიცვალება, რომელიც გადის უფლის გზას, რომელმაც გოლგოთის გზა გაიარა, სწორედ აი ამ უფლის მიერ გოლგოთის გზას გადის ალუდა თავის ფერიცვალებით, სულიერი ტრანსფორმაციით. თოვლის თოვს ქარი ბობოქროპს, ელებს შაკრულსა მთებისა, ჩამოდის ხევად ზოვები ჩამონასხლეტი კლდებისა, გაუბამყინულს ლურჯა და უბე კალთები წყლებისა, მიუნაქრიან ერთიან ვიწრო სავალი გზებისა. ვის მასწყენია სიცოცხლე გზად, ის ვის გაუდგებისა, წინ მიდის მგზავრი, მიჰკვალავს თავის გოლგოთის გზას, გადის როგორც უფალი. ხუთიც უკანა ხყვებისა, სიმშილით შეწუხებული მთას ყმუის ჯოგიმგლებისა. უკან მიჰყვება მას თავისი სამწყსო, უკან მიჰყვება თავისი ხალხი. დედა ეტყო და ალუდა შვილო, იარე ნელაო, შენთან ვერ გავძლებთ ვერც მენა ვერც შენი ცოლი ლელაო, ბალღები აგვი ბოჟი და ხელფეხ დაგვიზრაც ნელაო. და აი ამ განცდაში, ასე დიდ ტკივილში მიაბიჯებს ალუდა და როდესაც მიდის ერთხელ კიდევ გადმოხედავს თავის უსაყვარლეს მთას, ველებს, თავის უსაყვარლეს ხევს, სადაც რჩება
და ვეღარ მიუვა ჩვენ სახკარს გაღმა შატილის ხევითა თავის მიწაწყლის გაწირვა ძნელი ყოფილა მეტად და მომაკვდავს დაუფერები ვარ გონი გამხდიარეტა და მუხლებ არ მიმდევს გულშია ბნელი ჩამიდგა სვეტა და ალუდა მათ აჩუმებს მათ ეუბნება რომ მსგავსი სიტყვები არ ამოსდეთ ბაგიდან, არაფერი თქვან ხევის და თავისი ხალხის საწინააღმდეგო. ჯავრობით ეტყვის ალუდა დიაცნო, ნუ ხართ ყბედა და მოდით მამყევით ვიდინოთ ღმერთ ეს გვარგუნა ბედა და ჯვარს არ აწყინო, თემსნუს წევთ, ნუ გადიქცევით ცეტა და და ერთხელ კიდევ მოუნდება თავისი უსაყვარლესი მხარის დათვალიერება და მშვიდობით საჯიხოებო გამახარელნო თვალისა, მშვიდობით ჩემო სახკარო გულში ამშლელო ბრალისა, მშვიდობით ჩვენო ბატონო მათად მომცემო ძალისა. გაწირეს მგზავრთა სამუდმო წყალი და მიწა თავისა, შტერა დამდგარნა მთის წვერნი ისმის ხავილი ქარისა, გადვიდნენ ქეჯი გადავლეს თხრილი აღარჩანს კვალისა, ერთი მაისმა შორითა, მწარედ ქვითინი ქალისა. ალუდა დარჩა საზოგადოებისგან თემისგან მოკვეთილი, მაგრამ პიროვნულად გაზრდილი, მან ძველი სამოსი შემოიძარცვა, მასში დაიბადა პიროვნება ადამიანი, სულიერებით გაჯერებული, რომელმაც დასვა პირველი კითხვა რატომ, რომელმაც განიცადა სულიერი ტრანსფორმაცია, რომელმაც მიაღწია ღვთისაუფლო განგებამდე თავისი ზეადამიანური კანონებით, გაემიჩნა საზოგადოებას თემისა და ადათწესების ტრადიციას, თუმცა ბოლომდე მოყვარული დარჩა თავისი ქვეყნისა, თავისი ხალხისა და გულში სანთლად ჰქონდა ბოლომდე მოკვეთის შემდეგაც დანთებული თავისი ხევის ხალხის სიყვარული და დარჩა მას გამგრძელებელი აუცილებლად, დარჩა გამგრძელებელი ისევე როგორც იგის დარჩა ზუ გამგრძელებლად, მასაც დარჩა გამგრძელებელი ეს არის მინდია, რომელიც ძალიან კარგად ხვდება თუ რა სულიერი ცვლილება, რა ფერი ცვალება განიცადა მისმა უსაყვარლესმა მეგობარმა და ხვდება იმას, რომ ყველაფერი რაც ერთი შეხედვით ბრწყინავს, ყველაფერი არ შეიძლება ოქრო იყოს და შეიძლება მანაც უკვე გულში კითხვებ დასმულმა უფრო მეტი სისავსით და უფრო მეტად დასვას უამრავი კითხვა და სწორედ გამგრძელებელი გახდეს იმ ტრადიციისა, რასაც ჰქვია სულიერება ამაღლებული პიროვნული ზრდა და საზოგადოებას დაანახოს, რომ მოკვეთა არ არის გამოსავალი, რადგან ყოველთვის საზოგადოება უნდა იყოს მზად იმისთვის, რომ რაღაც ცვლილებას მოერგოს, გადაეწყოს ახალსაზომებზე და ადამიანი თავისი სიმაღლით თუ კი მას ვერ ემსგავსება, განამოიკვეთოს, ცალკე დააყენოს, არამედ თვითონაც გადმოეწყოს იმ სულიერ საზომებზე, შინაგანად გაიზარდოს ზნიამაღლებით და მიემსგავსოს იმ განსაკუთრებულ პიროვნულ მეს, რაც ყველა ადამიანს აქვს შიგნით. ზოგი აღვიძებს ამას სამწუხაროდ და ზოგი ვერ აღვიძებს უბრალოდ სამწუხაროდ და ზოგი ამას ახერხებს, როგორც ეს ალუდა მოახერხა. აი, დღეს ამით მინდა დავასრულოთ. გემშვიდობებით მომავალ შეხვედრამდე. კარგად ბრძანდებოდეთ.